Piki 30. Ილონ შვიდობით და მოგესალმებით ძვირფას რადიო მსმენელებოს მას 24 და 5-ით პროგრამა პიკისა სოფო გოდუა და ზაზახუშვილი ვართ ის ადამიანები რომლებიც უძღვებით დღევანდელ გადაცემას და იმედი მაქვს რომ დროის განმავლობაში მოახერხეთ თქვენთვის კარგი განწყობის შექმნა და ახლა ყველაზე მეტად რაც გჭირდება თქვენს განწყობასთან ერთად თქვენი აქტიურობა ჩვენ სიხშირეზე რადგანაც გსურს მსმენელთან ერთად ვისაუბრობთ იმ ეკოლოგიური პრობლემების წინ შესახებ რომლის წინაშეც გას ჩვენი ქალაქი ჩვენი ქვეყანა გვინდა რომ დაგვირეკოთ სტუდიის ტელეფონის ნომრები ზე 2491192 2492 და გითხრათ თქვენი მოსაზრება პრობლემა რომელიც ყველაზე მეტად გაწუხებს და ერთად ვეძებოთ შეძლების დაგვარად გადაჭრის გზებით თუ კი შესაძლებელია და რაც თავარია მოგვაწოდოთ ის თემები რომლებზეც გსურთ რომ ვისაუბროთ სწორედ აი ამ კუთხით უფრო მეტი კომპეტენტურ პირებთან ერთად და ზაზა ჩვენ გუშინ როდესაც დავაანონსეთ ეს ჩვენი ინტერაქტივის თემა გამოგვეხმაურნენ სოციალურ ქსელში Facebook-ზე ამომხმარებლები და მოდი წავიკითხავ რამდენიმე შეტყობინებას მანამ სანამ დაგვიკავენ მსმენელები და საკუთარ მოსაზრებას გვეტყვიან. ნინო წერს რომ თბილის ეკოლოგიურად უჭირს ძალიან ამდენმა ხეების გაჩეხვა მშენებლობების გამო სასუნთქი აღარ დაგვიტოვა და ამას ემატება ავტომანქანების კატასტროფულად დიდი რაოდენობა დავიხრჩობით მალეო. დავითი გწერს რომ ადამიანი თვითონ არის პრობლემა, ქმნის თავის თავზე პრობლემას და მე ფიქრობს რა უშველოს თავს, ყველა პრობლემა ეკოლოგიურიც მათ შორის მოდის ადამიანიდან და მხოლოდ იმ შემთხვევაში შეიძლება ეკოლოგიას თუ აზროვნებას და ცხოვრების წესს შევიცვლით და იგი ასევე დასცენს რომ ძინამდვილეში ადამიანი თავისი ქმედებით მხოლოდ თავის თავს ვნებს, თორემ ბუნება მასაც ისე მოინელებს როგორც დინოზავრებსო. აინ გამოგწერავ რომ ადამიანი რომელიც დაუდევრად ექცევა ბუნებას ჭრის ხეებს მდინარეებში ყრის ნაგავს მოუწესრიგებელი ტრანსპორტი პრობლემა არ მიაჩნია ქიმიური ნივთიერებებით გაჟღინთა ყველაფერი რასაც მიწვდა გუშინ ქალაქიდან გავედი და სატვირთო მანქანებს ისეთი შავი ბუღი გასდიოდა რიკოცზე კინაღამ დავიხჭეთ ვიდეო რეგისტრატორი მიყენია ხვალ ამოვჭრი და დავდებ აქ ასეთი შეუგნებელი დამოკიდებულება არის განაჩენიო კეთი მოგწერა რომ მანქანების გამონაბოლქვი და გამწვანების მიმართ უდიერი დამოკიდებულება მიმაჩნია დიდ პრობლემათო. ციური გწერს მწვანე ზოლის და საფარის განადგურება ინტენსიური დაჩქარებული ტემპით მიმდინარე მშენებლობები და ყველაზე საშინელება ტროტუარები ავტომობილებს აქვთ ათვისებული. მე კი ქუჩაში დავდივარო. გოგა ჩანადირის გამოგვეხმაურა სხვათაშორის ძალიან საინტერესო თემა, ეს არის არასაკმარისი განათლება და პასუხისმგებლობა ეკოკულტურის მიმართ. აუცილებელია ნაგავსაყრელების მიხედვა და გამონაბოლქვის შემცირება, ასევე მეტი სკვერების გაშენება. პირადად მე ძალიან მინდა გაშენდეს აღდგომისა და შობის ტყეპარკები, აღდგომის პარკში ბზადავრგოთ ხოლმე და შობის ტყეპარკში კი საახალწლო შეძენილი ცოცხალი ნაძვიო გამოდის გოგა ჩანადირი ინიციატივით. ჩვენი იდეა. გულნარა მოგწერა რომ მწვანე საფარი არ მარტო ჟანგბადის წყაროა, ის იცავს მდინარის ნაპირებს, იცავს მთებს ზვავისგან და ბოლოს მწვანე ფერი დაღლილ თვალებს კურნავს, თანაც სულ ხარობსო. დათო მოგწერა ამ საქმესთან დაკავშირებით მე ჩემი რაიონის პრობლემას გაგიზიარებ. საგარეჯოს სანახშირეებით მოწამული ჰაერით იმდენი ადამიანი ავადმყოფდება, რომ გინეკოლოგიურ საავადმყოფოში ქალებს მანამ ვინაობას კითხავენ, ექიმები პირდაპირ იმას ეკითხებიან საგარეჯოდან ხომ არ ხართო. ამ უბედურებას ბოლო თუ გარემოს სამინისტრომ არ მოუღო, ალბათ თვითონ ხალხი დავირევით ერთმანეთში და იქნება მკვლელობებიც მოხდეს, ხოლო მერე გამოხატონ ევროპასავით შეშფოთებაო. გულნარა გვეხმიანება ისევ რომ ისეთი ლამაზია იტალიაში აივნები ყვავილებით ხიდების ორივე მხარეს ქოსნები ზამთარ ზაფხულ სეზონის მიხედვით ცვლიანო ხათაშორის ეს ძალიან ლამაზია და გარდა ამისა რომ უბრალოდ ლამაზია და ჟანგბადის ერთ-ერთი წყაროა ეს ყვავილები ალამაზებს კიდევაც იმ ნაცრისფერ და უსახურ კორპუსებს რომლებიც ესე მრავლად არის უკვე ჩვენს ქალაქში და ეს ცოტაოდენი ფერადოვნების შეტანა ამ ყვავილების სახით ფიქრობ რომ ძალიან კარგი ინიციატივა რომ ყველამ ჩვენ აივანზე გავახაროთ ისინი ეს გასაგებია მაგრამ მან კიდევ ერთი ნიუანსიც არსებობს ჩემს ოფო, იმიტომ რომ იტალიაში პრაქტიკულად თუ არ ჩავთვლით ჩრდილოეთ ნაწილს, ხო, აი დაახლოებით შუა წელს და ქვევით თუ ავიღებთ, სადაც ეს არის. როგორც წესი, იქ არის ძალიან რბილი კლიმატი და პრაქტიკულად რომში ყინვა არის, ნუ 1000 ერთხელ და ამიტომ ეს ყვავილები ადვილად ხარობს და თან მუდმივად არის და ეხა საქართველოში, როდესაც ნუ თბილისში არის ზამთრები, როდესაც 15 გრადუსამდე ვარდება, ამ შემთხვევაში ყველაფერს შეტანა უნდა და ეს ცალკე უხერხულებას რა თქმა უნდა
შექმნის, თორე იდეა ნამდვილად ძალიან კარგია. სოფო მოგწერა ასე. მაგრამ არსებობს ისეთები, რომლებიც გაუძლებს. გაუძლებენ ყინვას, კი ბატონო. სოფო მოგწერა ასე მგონია, ერთხელაც თუ დარგავ, მის გახარებამდეც კი ჟანგბადის რამდენიმე ბალიში ერთდროულად იბერება. გეხმარება არ გამოსცადო თავი მოსახლეობამდე და სუნთქვა არ შეიკავო. ცოტა გაიზრდება და შენი ხის ძირში ნაგავს ვერ მიიტან, ვერც ხვის ხეს დააბინძურებ. გაგახსენდება შენსას როგორ მოუარე და მერე ვერც მოჭრი. ასე აღიარებ მწვანე მაშველების სიყვარულს და გადარჩები. არ მომიყოლია სიზმარიო პიეს დასინა. ნამდვილად არ არის სიზმარი, როდესაც შენ გაუფრთხილდები შენსას, ზუსტად აქედან გამომდინარე შემდეგ გაუფრთხილდები სხვასაც. თენო გწერს, რომ ხიშტრა მიმაჩნია დიდ პრობლემად, ნაგავი მოიცდის პრინციპში, ჩვენი ფილტრები მხოლოდ 3 წუთი გვაცოცხლებს ჰაერის გარეშე. აკაკი გწერს, მიწის წყლის ჰაერის დაბინძურება 21 საუკუნის ბარბაროსობა. სოფო მორგი სოფო ბაჩილავა გწერს, რომ პოლიეთილენის პარკები არის გადაუჭრელი პრობლემაო. ეს ამაზე არის საუბარი, ისე ძველებური ქაღალდის პარკებით ჩანაცვლებაზე. კი ბატონო, რა ძალიან კარგია და ნამდვილად ეკოლოგიურად სუფთაა და რაც თავი არ აბინძურებს იმდენად გარემოს, რამდენადაც ეს პოლიეთილენის პარკები ნამდვილად. თამარი გწერს, უამრავი კორპუსი ქალაქი ეს დიდ სასაფლაოს დაემსგავს, სიმწვანე სუფთა ჰაერი აღარაა ქალაქში. ახლა ეს პანორამა კიდევ ნაგავი ყველგან. ნაგავი რომ უნდა დავყაროთ, ამას ვერაფრით დავყაროთ ხო, ამას ვერაფრით გადავეჩვიეთ სამწუხაროდ. მამული ისევ საკუთარი ნეხ დააყრილი მიწა გგონია მხოლოდო. კახაბერი გწერს, ყველაზე დიდი პრობლემებს შორისა ავტოტრანსპორტის სიჭარბე ქალაქში და მათი უკონტროლოდ ბინძური გამონაბოლქვი. მაიკო გწერს, რომ ეკოლოგია იწყება აზროვნების ეკოლოგიით, დაალაგდება ეს სფერო, დაალაგდება სხვა დანარჩენით და წარმატებული ეთერიც გვისურვა. მარიამი კი გწერს, რომ პრობლემა არის ხეები, სიმწვანე და სიმწვანე გვჭირდება ჰაერისთვისო. აი ესეთი გამოხმაურება ჰპოვა ჩვენმა თემამ სოციალურ ქსელში. საინტერესოა, რას ფიქრობთ ჩვენი მსმენელი, ველოდებით მათ ზარებს. ხო, მანამდე მეკითხვი, რას ფიქრობთ. აბა, გისმენთ. ხო, ალბათ ისეთ, რომ ეს ტექნიკური დათვალიერება ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებაში მოსვლის დროს გაუქმდა. და დღემდე ჩვენი ხელისუფლება ვერ ახერხებს ჩამოყალიბდეს იმაზე, თუ როდის უნდა აღადგინოს. საქმე იმაში გახლავთ, რომ დღეს არსებული ავტოპარკს თუ გადავხედავთ, როგორც სამშენებლო კომპანიების ასე ვთქვათ, ავტოპარკში არსებულ ავტომობილებს, ისევე კერძო მფლობელობაში მყოფ ავტომობილებს მივხვდებით, რომ თუ კი იქნება საკმაოდ მკაცრი დიაგნოსტიკა და საკმაოდ მკაცრი ტექდათვალიერება, შეიძლება 60%-მა ვერ გაიაროს ეს ტექდათვალიერება და ასეც იქნება დარწმუნებული ვარ, აი გამომდინარე იქიდან, რასაც ჩვენი თვალით ხედავთ ყოველ დღე, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში ეს სპეციალური CO2-ის განსაზღვრელი CO2-ის განსაზღვრელი აპარატი არც არის საჭირო, რომ მიხვდე როგორ ბენზინურებს მანქანა გარემოს. აი დგება საკითხი, აქვს თუ არა რესურსი ამ პარკის განახლების დღეს ქვეყანას, თითოეულ კომპანიას. ამიტომ გამომდინარე იქიდან, რომ იგეგმებოდა ბევრი მშენებლობები ასაშენებელი იყო, რაც ეკონომიკის განუყრელი ნაწილია, განუყოფელი. აი ამიტომ ალბათ უფრო იყო მიღებული ეს გადაწყვეტილება სამწუხაროდ, აი როცა ასეთი გადაწყვეტილება, რა თქმა უნდა, არის მიღებული, მას აქვს так вот гвардите моглянები რომელიც პრაქტიკულად პირდაპირ ჩვენ ფილტრებზე და ჩვენი შვილების ფილტრებზე აისახება. აი პრობლემა ამაშია და არა იმაში რომ ერთი ხელის მოსმით აღვადგინოთ თუ არა, კი აღვადგინოთ, რა თქმა უნდა აღვადგინოთ, მაგრამ აი რა უნდა უყოთ ამ 60% ავტომობილს, საწავა საერთოდ ეს ავტომობილები, იმიტომ რომ ამას პრაქტიკულად ჩავთვალოთ რომ ყველა ქვეყანას უყავს თავისი მოსახლეობა და შეიძლება თუ იქაც მიიღეს შესაბამისი გადაწყვეტილებები, ვერც ვერსად გაყიდი, ფაქტიურად ჯარტი რჩება ამ დიდი ავტოპარკის და ეს კომპანიები ალბათ ვერ იქნებიან ფინანსურად იმდენად ძლიერი, რომ დღეს განაახლონ მთლიანად. აი ეს აი ამ ჭრილში თუ შევხედავთ, არ არის ეს მარტივი პრობლემა და ასე ერთ დღეში ერთ ბაშად ვერ გადაიჭრება. ამიტომ აი ეს პირველი შეიძლება შემოვიდეს ის, რომ საჯარიმო გადასახდელი სანქციები, როგორც ეს უცხოეთში არის, უცხოეთში შეგიძლია შენ ყავდეს 56 წელში გამოშვებული Ford Mustang-ი. აი ესეთი კოლექციონერი ვარ და მინდა მყავდეს, მაგრამ იმის გამო რომ ამ ავტომობილს ეს არ აქვს სპეციალური კატალიზატორი სისტემა, რომელიც არის გამონაბოლქვის, ასე ვთქვათ, მარეგულირებელი, გადასახადი ამ მანქანაზე აქვს მეტი ბევრად იმ ადამიანებს, რომელიც მე სხვა სახით ისევ ეკოლოგიაში ბრუნდება. აი გერმანიაში მაგალითად ესეთი სისტემაა.
გინდა ძველი ავტომობილი, კი ბატონო, არავინ არ გიგზავნოს. აი ხო არის რომ ამის ქვევით აგზავნოთ. ეს ადამიანის უფლების დარღვევაა. მე მინდა 30 წლის Silver Wing-ით სიარული. გესმით? ხო, და ამიტომ ეს აგზავნა რომ არ არის საკოლექციო მანქანა. მაგრამ გადასახადი გექნება იმის გამო, ანუ რომ ყავს ძველი მანქანა. ამიტომ გამოხვალ უფრო იშვიათად და ასე შემდეგ. კი ბატონო. ერთი პრობლემა ეს არის. შეხოთაშორისო ერთ დავდენ რომ ჩვენ სმენელს შეუძლია დაგუკავშირდეს არამხოლოდ თბილისიდან, შეიძლება საქართველოს სხვა ქალაქების და დარწმუნებული რომ ასეც იქნება, იდგნენ გარკვეული ეკოლოგიური პრობლემების წინაშე. დაგვირეკეთ მეგობრებოთ ამამად და გვითხარით თქვენი პრობლემების შესახებ იმისთვის რომ ჩვენ თქვენგან მოწოდებული თემებით შემდეგ მოვამზადოთ გადაცემები და ამ კომპეტენტურ პირებთან ეკნება როგორმე მოვიძიოთ ამ პრობლემების გადაჭრის გზებით. მაგრამ ფაქტია რომ დარწმუნებული ვარ სხვა ქალაქებშიც ისევე როგორც თბილისი აწუხებს გამწვანების პრობლემა, ჩვენ ფაქტობრივად ასფალტის და ბეტონის კედლების ანაბარა დარჩით. შეხოთაშორის ამას წინათ ერთ-ერთ Facebook-ის ერთ-ერთ გვერდზე აღმოაჩინე ფოტო სპორტის სასახლის უკან მიმდებარე ტერიტორია, როგორი გამწვანებული ყო და დღეს არის ორი კორპუსების დასაფლავ. მე მესმის რომ იქ იყო ისეთი სახლები, ეგრეთ წოდებული ბარაკები, რომლებიც უკვე ექვემდებარებოდა უпроსტოდ ინგრეოდა და საჭირო იყო იქ ახალი თქვა ბინების უზრუნველყოფა ადგილობრივი მაცხოვრებლების, მაგრამ ნუ ასეთი კატასტროფის მოწყობაც, როგორიც ეხლა სპორტის სასახლის უკან მდებარე ტერიტორია ნამდვილად არ შეიძლებოდა. ჩვენ საბოლოო ჯამში შეიძლება ალბათ რაღაცა არის სქემის მოგონება, რომ თქვათ ერთ თუ გადაუდებელი არის ხის მოჭრა, თქვათ 10-ის დარგვა მითითებულ ადგილზე. რაც თავი იგივე აი ამ ადგილას ეს ამდენი კორპუსი ხო მაშენდა და არც ერთი ხე არ დაირგო. ფაქტიურად ეს არის უდაბნო ამ კორპუსების. მსმენელი ყავს ხაზე დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობისა. ჩრავით ჩვენ სამ ჩვენ სამშობლოს აი ზაზას რო უყვართ ჩემი სამშობლო თმა და მეც მიყვარს ძალიან უჭირს არა მარტო თბილისში მთელ საქართველოში მაგრამ ის რაც მემკვიდრეობა დაგვჭა ჩვენ აი 9 წლის შემდეგ რა ეშველება ის ხომ 50 ალბათ 100 წელი უნდა იდგეს ის კორპუსები რომლებმაც ჩაყლაპეს თბილისის სიმწვანე ჯერ ხო დააუშნოს და მერე კიდე ჩაყლაპეს და კიდევ საზოგადოების ცნობიერების ამაღლება მე ძალიან ისე ამაზად რო არეწინოთ ვაძლევ შენიშვნებს როცა ხედავ რას დგანან ახალგაზრდები და ზესუმზირა საკნათუნებენ და გორადგას მათ ფეხებთან ამას რა უნდა ვინ რა შეوندება რომ ვიღაცა უნდა მოვიდეს და დააგავოს და დააესე ცნობიერების ამაღლება რა ვიცი ჯარიმა უნდა მაგას ის ჯარიმის გარესია მჩვენს არაფერი შვედის და კიდევ მინდა აღნიშნო მეზობლების დაუდევრობა. აი კორპუსები ისედაც ახლოა და ფარული რაღაც ხელმოწერები და აგერ ცხვირწი ამოგიშენებენ და სულ პატარა ოაზისაც კი ესე იგი რომითაც სუნთქავდი ისეთნაირად დაგამახინჯებე. ძალიან რთული პროგრამაა და მე სხვა რაიონებში მიწევს გასვლა და პარკებმა წალეკეს. თუ არ გაიგრძალა ეს პარკები და არ შემოვიდა ქაღალდის პარკები, მე არ ვიცი რა ეშველება საქართველოს. ნეტავეს ჩვენი ხმა მიწდეს იქ სადაც საჭიროა. დიდი მადლობა თქვენს არესთვის. ხათაშორის აი დანაგვიანებასთან დაკავშირებით გამოხსენდა ერთი ფაქტი, არ ვიცი თქვით თუ არა ეს ფაქტი ეთერში. როდესაც ვიყავი მარტვილის ეგრეთ დებულ კანიონებში ექსკურსიაზე მეგობრებთან ერთად, იქ ერთ-ერთ კანიონში, რომელიც იყო საკმაოდ ჩაღრმავებული, აღმოაჩინეთ გარდა იმისა, რომ ცელოფნის პარკები, პოლიეთილენის პარკები, ბოთლები და ეს ძალიან ხშირად ხდება იმ ადგილებში, ბუნებაში, სადაც გავდივართ ჩვენ საპიკნიკოდ, ტოვებთ ჩვენ შემდეგ ნაგავს. ძალიან ცოტა საბედნიერო დღეს უკვე თითქოს მიაქვს თავი შემდეგ ეს ნაგავი გაქვს, მაგრამ აი ამ კანიონში იყო აი ნაგავსაყრელი ჩაულებრივად მოწყობილი. გადავიღე ფოტო, გამოვაქვეყნე სოციალურ ქსელში, რომელსაც ჰქონდა დაახლოებით 1000-მდე გაზიარება და შემდეგ მომზადა კიდევაც სხვადასხვა ტელევიზიის მიერ სიუჟეტი და მე მახსოვს გამოხმაურება ამ ფოტოზე ერთ-ერთი გოგონასი რომელმაც ვაიმეო ესო ფოტო რო გადაიღო დიდი სამბეთო ჩასულიყო და დაესოფთავებინა და მომიწია იმის განმარტება რომ ფოტო ეგრეთ წოდებული ზუმით იყო გადაღებული საკმაოდ დიდი მანძილიდან სიმაღლიდან გადაიღე რა თქმა უნდა მე რომ ჩასვლა შემძლებოდა აუცილებლად დავასოფთავებდი იმ ადგილს მაგრამ ეს თოკების სპეციალური აღჭურვილობის გარეშე უბრალოდ წარმოუდგენელი იყო და ძალიან დიდი სირცხვილია როდესაც ადამიანებმა აი იპოვეს ესეთი ეგრეთ წოდებული ორმო და გადაწყვეტეს რომ გამოეყენებინათ ნაგავსაყრელს ამ დროს იქ მიდის ათასობით ტურისტი ხო რომლებიც ამ ყველაფერს უყურებენ და რა თქმა უნდა იმათ უკვირთ, როდესაც თქვა თავის ქვეყნებში, როდესაც ეს კულტურული ადგილი და ტურისტული ადგილები ასეთი მოწესრიგებულია, მე ესეთი ბუნება, რომელიც გვაქვს არაჩვეულებრივი, არის დაბინძურებული ისევ ქართველების მიერ. რა თქმა უნდა, აი მე მინდა გითხრა სოფო რომ
მოგიყევი უკვე რომ დაუკლარჯეთში ვიყავი ასეთი ბედნიერება მხდა წილად. ჩაცკრიალებული არის. მიუხედავად იმისა რომ მათთვის ეს არც თქვათ კულტურული და არც სულიერი კერა არ არის, ხო? თურქებისთვის ის ძეგლები, ოშკი, შხანი და ასე შემდეგ. აი ვერსად ვერ ნახავ დაყრილ მაგავს იქ. კი ბატონო. მსმენელი გვიკავშირდება მორიგი დილამშვიდობისა. დილამშვიდობის სოფო ზაზა მართლა დილამშვიდობისა და მოგესალმებით დიდი სიყვარულით რა პრობლემური და როგორი კარგი საკითხი წამოჭერდით თბილისში რო სუფთა უნდა იყოს და თბილისში რო მაგალითის მაჩვენებელი უნდა იყოს დედაქალაქი რაიონების სხვა ეკოლოგიური თვალსაზრისი და მე წყალტუბოდან წყალტუბოში ჩვენთან მასეთი ახლა რომ გითხათ რომ ძალიან და წყალტუბო მართლა მწვანეშია ჩაფულული და ძალიან ლამაზი და ძალიან მისაღები კურორტია მართალია კი ცოტა ის ძველებური რომ იყო ძველად უფრო სანატორიუმები ისე ნიში არ არის მაგრამ რა შედარებაა ახლა შედარებით წინ წამოიწია ჩვენმა ეკოლოგია მარც და იმან და რა მინდოდა მეთქვა დღეს 21-ია ხვალ 22 ლენინის დაბადების დღე და ეს შეცვალეს მერე დედამიწის დღე 22-ში ჩვენ ყოველთვის ვიყავით გასული შაბათობაზე სულ ნარგავები და რამდენი რამეს ვრგავდით 22 რიცხვი იყო ყოველთვის ჩვენთან სიმწვანისა და გამწვანების დღე და არ ვიცი ახლა როგორ არიან სკოლები ბაღების დაწესებულება 22 რიცხვში ყველა მთელი წრე და პარკი გავაშენდი ჩვენ დროს და ახლა არ ვიცი როგორ იქნება თქვენ სიმაში და მე მივესალმები თქვენს ას საკითხს აი ამ საკითხს ასე სწორად დაყენები და ძალიან კარგად გამოდიხართ რომ იცოდეთ ძალიან დიდი მადლობა თქვენს არის კარგი მშმენელები ყავს როგორ კარგად და აქტიურად ჩაერთვებიან ხოლმე მივესალმები და ნამდვილად მასთან ერთად ხარდაჭერა დიდი მადლობა მსმენელი რომელიც ჩვენ ძალიან გვიყვარს ძალიან გვიყვარს არის ასეთი აქციები რა თქმა უნდა მაგრამ ისეთი მასშტაბური რომელსაც თქვენ ახსენებთ ალბათონო არა იმიტომ რომ ნახევრად ალპური ზონა არის ვთქვათ ძალკა დმანისი და იქ რაც კი ციწოვანი არის უარი გაშენებული ხელოვნურად წნეთის მიმდებარე ტყეებში რაც კი ციწოვანი არის უარი ხელოვნურად დარგული იმ ლანდშაფტისთვის ციწოვანი არ არის ბუნებრივი სამწუხაროდ დიახ კი ადამიანმა თითეულმა ადამიანმა სიშუმთავეზე უნდა იზრუნოს რა შეიძლება ისე და განსაკუთრებით იმ დროს ტყვეებს როგორც ვიცი გერმანელ ტყვეებს არ გვევინებდნენ ამერიკა კიდევ ერთ პანელს მოუსმინოთ მოდი და დავასრულოთ ამ თემაზე საუბარი რადგან უკვე ვიჭრებით მარიამ ჩოჩიას საეთერო დროში დილამშვიდობისა გენაცალე ახან ხვალ არის დედამიწის დღე ამიტომ კონკრეტულად ყველა ორგანიზაციას დაევალოს თავის ტერიტორიის გაწუფთავება. აი დეზერტის ბაზართან კლარა ცეტკინის ქუჩიდან ვეღარ შეხვალთ ესეთი ნაგავი და ესეთი სიბინძურია. მადლობთ. დიდი მადლობა. აი სხვათაშორის ორგანიზაციას რაც შეეხება პიკის საათის სასახელოდ შეიძლება ითქვას, რომ მას ნამდვილად აქვს ხედარგული თავისი შენობის წინ, ეს არის ნუშის ხე, რომელიც მალე აყვავდება და გაიბრდღვიალებს თავის ლამაზ თეთრ კაბაში. უკვე გადაიყვავე. კარგი, მოკლედ დავასრულოთ აღნიშნულ თემაზე საუბარი. მე იმედი მაქვს, რომ მსმენელები დრო და დრო კიდევ მოგვაწვდიან ეკოლოგიურ საკითხებთან დაკავშირებით თავის მოსაზრებას და ჩვენ ამ თემებს შემდეგ უფრო ფართოდ გავშლით სხვა გადაცემებში.